საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ვაჟა ფშაველას ერთ-ერთ საუკეთესო ლექსზე, კაი ყმა. ამ ლექსით ვაჟამ მიზნად დაისახა ეჩვენებინა ისეთი იდეალური ვაჟკაცის სახე, რომელიც ნებისმიერი მსმენელისთვის თუ ნებისმიერი მკითხველისთვის, ან გნებავთ ნებისმიერი უბრალო ხევსურისა თუ ფშავლისათვის, რომელიც ამ ლექსს წაიკითხავდა და მოისმენდა, ყოფილიყო ნამდვილად მისაბაძი მაგალითი, არავის შეჰპარვოდა ეჭვი ვაჟას გემოვნებაში და იმაში, თუ ვაჟა ფშაველა, იგივე ლუკა რაზიკაშვილი, როგორ აფასებდა ჭეშმარიტ ვაჟკაცს და როგორ უყურებდა კაი ყმობას, როგორც ასეც, როგორც ფენომენს და როგორც ღირსებას იმისა, რომ ჭეშმარიტად სანიმუშო ადამიანის სახე შექმნილიყო. რადგან მთაში კარგ ვაჟკაცს ბევრს დაუძახებენ, ისინი ასეთებიც არიან. მთაში არავის უკვირს ვაჟკაცობა, ღირსება, კაცობა, პატიოსნება. ისინი მართლა დედის რძესთან ერთად შესწოვენ ყოველივე საუკეთესოსა და ყოველივე ღირსეულსო. ასე გვეუბნებოდა ალექსანდრე ყაზბეგი. და გასაკვირიც არ არის, რომ მთის კაცი მართლაც გამოირჩეოდეს თავისი მორალურ ზნეობრივი სახითა და ღირსებით. მაგრამ კაი ყმა არ არის რიგითი კარგი ვაჟი. კაი ყმა სრულიად განსაკუთრებულია, ის განსხვავებულია. კაი ყმას აქვს სულ სხვა მადლი, ფასი, გემო, ღირებულებები ამ ხალხის თვალში. და კაი ყმა არის გამორჩეული ვაჟკაცთა შორის. ამიტომ ადამიანს ძალიან ძნელად დაუძახებენ კაი ყმას, მაგრამ თუ დაუძახეს, ის მართლაც უნდა იყოს ნიმუში კაცობისა. ვაჟამ სწორედ ასე დაიწყო ლექსი. კარკმად ვინა ვთქვათ ისეთი, რომ არ შეგრცხვეს მსმენლის გულს, კარგად მოხვდეს ეს გულის აბორგოვება, ანუ გაამაყება გამოიწვიოს და არც ვინმეს ეწყინოს, არამედ შევქნათ ნამდვილად სახე ისეთი ვაჟკაცისა, რომელსაც ტანზე ხმალი მოუხდებაო. კარკმად ვინა ვთქვათ ვაჟებო ნათქვამი არ აქვს ცხენოდეს, მსმენლის გულს აბორგოვებდეს, არავის არას წყენოდეს, ვინა, ვინ არის კაი ყმა, ვის ტანზე ხმალი შვენოდეს. ვაჟამ როცა ამ ლექს ქვესათაურად გაუკეთა ხევსურულ ჰანგზე, ამით მას იმისი ჩვენება უნდოდა, გარდა იმისა, რომ ეს შეიძლება იმღერებოდეს და გარკვეული მელოდიური ჟღერადობა ჰქონდეს მას აი ამ ჰანგს, რომელიც ხევსურისთვის განსაკუთრებით მისაღები და ბუნებრივია, გარდა ამისა ამაში იგულისხმებოდა ის, რომ აი ეს ვაჟკაცი ხევსურული თვალსაზრისით უნდა იყოს ნიმუში ღირსებისა და კაცობისა. აი როგორსაც ხევსურები დაუძახებდნენ კაი ყმას, სწორედ ისეთი სახე უნდა იქმნეს და აქტა ისეთი სახე უნდა შეიქმნას ვაჟას მიერ და მოსაწონი ყველასთვის, ვინც კი ამ ლექს ოდესმე გაეცნობა. ვაჟას, როგორც მოგეხსენებათ, ასტროფია ახასიათებს და ასტროფია გულისხმობს იმას, რომ სტროფი იწყება იქ, სადაც ვაჟა იწყებს ახალ საკითხს და მთავრდება იქ, სადაც ამ საკითხს დაამთავრებს. ანუ მას შემდეგ, როცა მან გვითხრა, რომ აპირებდა საუკეთესო სახის შექმნას კაი ყმისა, შემდგომ იგი უკვე იწყებს კაი ყმის დახასიათებას და პირველი ნაწილი ამ დახასიათებისა, ანუ პირობითად რო ვთქვათ მეორე სტროფი, არის ის, თუ როგორ იბრძვის კაი ყმა, როგორ იქცევა იგი ბრძოლის ველზე. რადგან კაცობა უპირველეს ყოვლისა სწორედ გასაჭირში უნდა გამოჩნდეს და სწორედ მამულისათვის ბრძოლის დროს, მამულის დაცვის დროს თავდადებით უნდა გამოჩნდეს, ვინ არის ჭეშმარიტად კაი ყმა. ამიტომაც ვაჟამ სწორედ ომის სურათი ასახა და გვიჩვენა, როგორ უნდა იქცეოდეს კაი ყმა ბრძოლის დროს. მიდით, იქ მიდით, სადაცა ხალხი ხალხზე და ღელავდეს. მტერი ჩვენ გვცემდეს, ჩვენ მტერსა ხმლები ხანჯლები ელავდეს. სისხლის ტბა მუხლებს სწდებოდეს, ცოცხლები მკვდრებსას თელავდეს. ფარების დადგეს ჯღრდეები, თვალები თვალებს წველავდეს. მოციქულობდნენ ტყვიანი შუბები, შუბებს წვერავდეს. ჭიაფრად მუზარადებსა სისხლის წვიმა იფერავდეს. დაგელაობდეს სიკვდილი, სუდარაებსა ხკერავდეს. უპირველეს ყოვლისა მივაქციოთ ყურადღება ვაჟას დასაწყის ამ ომის სურათისა. მიდით, იქ მიდით. როცა იგი ნებისმიერ ჩვენგანს მოუწოდებს, რომ არა გარედან ვუყუროთ ამ ომს და გარედან შვიდად მაცქერალი კაცის პოზიციით შევაფასოთ, როგორ იბრძვის კაი ყმა ბრძოლის დროს, არამედ ჩვენც მასთან ერთად მის გვერდით წარმოვიდგინოთ თავი და ჩავდგეთ აი იმ სისხლის წვიმაში, მუხლამდე სისხლში.
დავინახოთ აშკარად და ვიგრძნოთ აშკარად, როგორ უჭირს კაიღმას, როგორი მძიმეა ეს ბრძოლა, როგორ იღლება იგი, მაგრამ არასოდეს კაიღმა ამ დაღრილობასა თუ ამ გაჭირვებას გარეგნულად არ გამოხატავს, სახეზე არ დაიტყობს და არაფერს შეიმჩნევს. სწორედ იმიტომ არის ის ღირსეული ვაჟკაცი, რომ იქ სადაც ცოცხლები მკვდრებს სთელავენ და იქ სადაც ფარების ჯღრდეები დგას, ანუ ჯღრდე არის გაბურძგნული წვერი. ვაჟა საგანგებოდ იყენებს ამ სიტყვას, ფარების ჯღრდეები, რომ გავიგოთ როგორი მძიმეა ეს ომი, როგორ არიან ერთმანეთთან ახლოს, როგორ გვერდიგვერდ მიმდინარეობს ომი და როგორ არის არეული თითქოს ერთმანეთში მტერი და მოყვარე. და როგორი მძიმეა ეს ბრძოლა, იმიტომ რომ საკმარისია სულ ერთი წამით მოადუნო ყურადღება და როცა თვალები თვალებს წველავენ, ანუ თვალი თვალში აქვთ გაყრილი უკვე მტრებს ერთმანეთისთვის და თანამებრძოლები იქვე გვერდით გიდგანან, მაგრამ ძალიან ძნელია ხანდახან მათი იმედი გქონდეს, რადგან შემორტყმული ხარ მთლიანად ალყაში ხარ მტრისა და უნდა უყურო გაუძლო მტრების თვალებსაც, მტრების ტყვიებსაც, რადგან მოციქულობენ ტყვიანი, სუდარაებსა ჰკერავენ. აქ ძალიან იოლია რომ მოკვდე, ძალიან იოლია რომ ტყვიამ ან ხმალმა ან ფარმა მოგიღოს ბოლო, რადგან დაგელაობს, ანუ დანავარდობს სიკვდილი. აი ასეთ დროს საკმარისია სულ ერთი მცდარი მოძრაობა, საკმარისია ერთი გამოხატულება დაღრილობისა, ან თვალის სხვა მხარეს მიმართვა, ან შიშის გავლება გულში თუნდაც ერთი წამით და ადამიანს ეს უკვე სიცოცხლის ფასად დაუჯდება, რადგან ის დიდად ყურადღებით, დიდად ფხიზლად უნდა იყოს და უნდა დაიცვას ყოველწამიერად თავი ასეთი ბრძოლის დროს. და განსაკუთრებით მძიმე, რაც ვაჟამ მოითხოვა ბრძოლის დროს კაიღმისაგან, ეს გახლავთ, რომ მას პირველს უნდა დაეწყო ბრძოლა და ბოლო უნდა გამოსულიყო ბრძოლის ველიდან. ანუ ვაჟა არაძლევდა კაიღმას იმის შესაძლებლობას, რომ მას თუნდაც ერთხელ ამოესუნთქა. რადგან როცა ჭირს, როცა ომია, როცა ძნელია, კაიღმა პირველი უნდა იყოს. მან პირველმა უნდა გაუკაფოს სხვას ყველას გზა და ბრძოლის ძირითადი სიძნელე თავის თავზე უნდა აიღოს. ვინც მიეგებოს მტერს წინა, წინ წინ ვინც რისხვას ეტყოდეს. სახე სისხლ გადამდინარე ტკივილს არ გამოიტყოდეს. თავზარსა სცემდეს სიკვდილს აზეთ ქორებულად ფრინავდეს. სიცხეში სიოდ დაჰბეროს, დაათბოს, როცა ყინავდეს. პირველად ომის დამწყები ბრძოლისველს ბოლოს წირავდეს. სხვანი იყოფდნენ ნადალსა, ის ისე მტრის წინ გვინავდეს. მიძღვნილსა საუფროსოსა ამხანაგებს ძვეს წირავდეს. დარაჯად ედგას ლაშქარსა, როსის ღრმა ძილით ხვრინავდეს. სწორს ფიქს აძლევდეს თემსოფელს, ცდუნება არას ძირავდეს. როგორც ხედავთ, არა მხოლოდ პირველი მიეგებება კაიღმა მტერს და ბოლო დატოვებს, არამედ მაშინაც უნდა მედგრად იდგეს იგი, როცა ლაშქარს დაღლილს ბრძოლისგან, დაქანცულს ღრმა ძილით წინავს. კაიღმა დარაჯად უნდა დადგეს. აი რომ შევხედავთ ამას და გავაანალიზებთ გონებაში, რომ გავივლებთ ამ სურათს, აშკარად მივხვდებით, რომ კაიღმა თითქოს უბრალო ადამიანიც არ არის ვაჟას აზრით. მას თითქოს არ აქვს უფლება იყოს რიგითი კაცი, სტკიოდეს, სციოდეს, შიოდეს, დაიღალოს. ის უნდა იყოს სხვანაირი, ამ ყველაფერზე მაღლა. ტკივილი მასთან ახლოსაც ვერ უნდა მივიდეს. ამიტომ ამბობს ვაჟა, სახე სისხლ გადამდინარი ტკივილს არ გამოიტყოდესო. ანუ სისხლით რომ ქონდეს შელესილი მთელი პირი სახე, მაშინაც კი არ უნდა დაეტყოს მას ნატამალი ტკივილისა, წარბი არ უნდა შეიხაროს. და როცა მას სიკვდილი შემოხვდება და თანაც არაერთხელ ბრძოლის ველზე, რადგან იქ დაგელაობს სიკვდილი და ცხადია, რომ ჩაირბენს ან ჩაიქროლებს კაიღმის ახლოსაც, ცელს მის ახლოსაც მოიქნევს, რადგან გახსოვთ ალბათ, რომ სიკვდილი ეს არის ჩონჩხი, რომელსაც ხელში ცელი უჭირავს. ასე ხშირად ასახავენ ხოლმე მას და ცდილობს, რომ აი ამ ცელით ადამიანებს თავები წააცალოს და მათი სულები თავისთან წაიყვანოს. აი როცა ეს ცელიანი სიკვდილი შემოხვდება კაიღმას, ჩვეულებრივი ადამიანისაგან განსხვავებით, რომელსაც ეშინია სიკვდილის და შეიძლება ეს დაეტყოს ან სახეზე ან გული აუკანკალდეს, კაიღმამ იქით უნდა შეაშინოს სიკვდილი.
თავზარი დასცეს მას და იძულებული გახდეს, რომ იგი უკან გაბრუნდეს. თავზარსაც სცემდეს სიკვდილსაო, მოითხოვს ვაჟა, ქორებულად დაფრინავდეს იგი სიკვდილის თავზე. ანუ სიკვდილი ისე უნდა გაიქცეს უკან და სიკვდილს ისე უნდა შეეშინდეს, როგორც შეეშინდება მაგალითად გნოლს, რომელიც დაინახავს ქორს, ან და წიწილას, რომელიც მაშინვე კრუხისკენ გაიქცევა ქორის დანახვაზე. აი ასეთი უნდა გახდეს სიკვდილი, როცა იგი შეხედავს კაიყმას. რაც შეეხება მომენტს, როცა გაინაწილებენ ნადავლს და აქ რას ნიშნავს საუფროსო, ეს რომ გვესმოდეს. როცა ბრძოლა მთავრდება, ჯარი ინაწილებს ნადავლს. ანუ ეს დავლა, რომელიც რჩება ჯარის მერე, დახოცილი მტრის ჯარისკაცების იარაღი, ფული თუ მათ აქვთ, ან რაც კარგი აქვთ, ვთქვათ, მუზარადი, ან და ჯაჭვი, ჯავშანი, რომელიც აცვიათ, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი რჩება გამარჯვებულ ჯარისკაცს. და გამარჯვებული ჯარისკაცები ინაწილებენ ამ ნადავლს. და არსებობს მთაში ასეთი ჩვეულება, რომ საუფროსო, ანუ განსაკუთრებით ძვირფასი ნადავლი, ვთქვათ, რომელიმე ჰქონდა ოქროთი მოვარაყებული ხმალი, ან რაიმე ასეთი. განსაკუთრებულად ძვირფასი ნადავლი რაც არის, ის მიეცემა კაიყმას, ანუ იმ ადამიანს, რომელმაც ყველაზე მეტად იღვაწა, რომელიც ყველაზე მეტად გაისარჯა ამ ბრძოლის ველზე და რომელსაც ყველაზე მეტად ეკუთნის აი ეს განსაკუთრებული ნადავლი. ვაჟა ითხოვს კაიყმისაგან, რომ მან ეს საუფროსო უკან უნდა დაუბრუნოს თავის მეგობრებს და უნდა უთხრას მათ, რომ ნებისმიერმა მათგანმა აიღოს. კაიყმა თავმდაბალია და ის არ მისცემს საკუთარ თავს იმის უფლებას, რომ თავის მეგობრებს, თავის თანამებრძოლებს აგრძნობინოს, რომ ის მათზე ძლიერია და რომ მან მათზე მეტი რამ გააკეთა აი ამ ბრძოლის ველზე. ამიტომაც არის, რომ ის ამ ხალხისთვის განსაკუთრებული ნუგეშია. ნახეთ, როგორ მოითხოვა ვაჟამ, სიცხეში სიო უნდა იყოსო და სიცივეში სითბოო. ანუ კაიყმა ზუსტად ისეთი უნდა იყოს და ზუსტად ის უნდა იყოს თავისი ხალხისთვის, რაც განსაკუთრებით ჭირდებათ იმ მომენტში. როგორც სიცხეში გვესიამოვნება სიოს მოლამუნება, ან და როგორც სიცივეში ყველა ოცნებობს სითბოზე, აი სწორედ ასეთი როლი უნდა შეასრულოს კაიყმამ თავისი ხალხისათვის. ვაჟამ ისიც მოითხოვა, რომ კაიყმა არამხოლოდ ზნეობრივად, არამხოლოდ ფიზიკურად ყოფილიყო ნიმუში და მაგალითი, სხვას შესწეოდა, სხვისნაცვლად ებრძოლა, სხვისთვის ხელი წაეშველებინა, არამედ ის გონებრივადაც უნდა ყოფილიყო ძალიან ძლიერი ვინმე. ამიტომაც თქვა, სწორ ფიქრს აძლევდეს თემ სოფელს, ცდუნება არასძირავდესო. აი საინტერესოა აქ თავისთავად, როგორ უყურებს ვაჟა ამ ყოველივეს. ანუ იმას, რომ კაიყმამ არასოდეს შეცდომა არ უნდა დაუშვას და მისი რჩევა თანასოფელთათვის ყოველთვის უნდა იყოს სწორი. იგი უნდა აზროვნებდეს სწორხაზობრივად, ყოველგვარი გადახვევა გადმოხვევის გარეშე. რადგან წუთი სოფელი ჩვენ ხშირად გვაიძულებს შეცდომა დაუშვათ, ანუ ცდუნება ჩაგვძირავს. აი ვაჟა მიიჩნევს, რომ კაიყმას ცდუნება ვერ მოერევა. გაგახსენებთ მე თქვენ ვაჟას კაიყმებს? ერთი მხრივ ალდაქეთელაურს, რომელსაც აქვს დიდი ცდუნება, რომ დაუშვას შეცდომა, დაუჯეროს თავის ხალხს, დაიჯეროს ასე მარტივად, რომ არ შეიძლება ქისტიც ხონდეს, არ შეიძლება, რომ მას უწოდო ღილღველი მგელი, რომ მას არ შეიძლება დაუკლა კურატი, რომ მასზე კეთილად ილაპარაკო და კარგ კაცად მოიხსენიო, მაგრამ ალუდა ამას არაკეთებს. მიუხედავად იმისა, რომ ეს მას თემიდან მოკვეთის ფასად უჯდება. მეორე მხრივ, გავიხსენოთ ჯოყოლა ალხასტაისძე. მთელი თემი უმტკიცებს მას, რომ იმ ღორთან, რომელმაც ძმა მოუკლა, არ უნდა იჯდეს. მასთან ერთად არ უნდა სადილობდეს, მით უმეტეს არ უნდა დაუშვას. ერთი წამითაც კი, რომ თავის თანასოფლელებს გადაეკიდოს ძმის მკვლელის გამო და ძმის მკვლელის დაცვის მიზნით. მიუხედავად ამისა, ჯოყოლას ცუნება არ დასძირავს. ჯოყოლა არ ახვევა მათ. და როცა გოგოთურდა აფშინასაც გავეცნობით, აი იქ ნახავთ თქვენ, რომ გოგოთური ასე ამბობს: მამე ხიბლება გუნებაო. და ყოველთვის ფრთხილად არის, რომ რამე ისეთი რამ არ
დაუშვას მან გონებაშიც კი ერთი წამით არ გაივლოს ისეთი ფიქრი, რომელიც მას გონებას აურევს და რომელიც შესაბამისად წუთისოფლის ტყვეობაში აღმოაჩენს. აი სწორედ ამას ითხოვდა ვაჟა კაიყმებისაგან და გვიჩვენებდა კიდეც თავის კაიყმებს, რომლებიც ნამდვილად არ იყვნენ გონება არეულნი, გონება მოხიბლულნი და რომელთაც წუთისოფელი ვერაფერს უშრებოდა. ისინი იბრძოდნენ მათ წინააღმდეგ, მტერს მტრულად ხვდებოდნენ და მოყვარეს მოყრულად. ამიტომ აგძელებს ასე ვაჟა, მტრის ჯავრის ედგას ლოგინი, მტრის ჯავრის საბნად ფარავდეს, იქიდგეს ხმალამოწვილისად, ძალა აღმართს კვალავდეს. გაბეჩავებულ სიმართლეს უსამართლობას ძალავდეს, სხვის იუბნოს სახელი თავის გარჯას ამალავდეს, მზე დიდგეს ხევს სურეთისა, უხვად შუკს ჩამოლალავდეს, ჯობს მოკვდეს მშიერ ტიტველი კვდებოდეს, არა გმინავდეს, თავის სამარხად სუდრა და მარტო სახელსა სწირავდეს, ვადღე გრძელებდეთ ცოცხალს ამკვდრისა ვთქვათ შესანდობარი, წყულის ცნას დედის კოცნა და თავის ლოგინად სამარი, საკაცე თავის ლურჯა და ქვალოდი ნაბდად საფარი, ქალის არ ძლისა ქვითინი ეგონოს სიცილ ხარხარი, დენაც რემლისა ხორხოშა ღრუბელთა გადმონაყარი. შევხედოთ, რას ითხოს ვაჟა კაიყმისაგან. იგი ითხოს სამართლიანობას, რომ ის ყოველთვის იყოს უსამართლო დაჩაგრულთა გვერდით. ის ითხოვს თანდაბლობას, რომ მან ყოველთვის თავისი გარჯა დამალოს და სხვა ადამიანებზე ილაპარაკოს. ნიმუში მისცეს სხვა ადამიანებს გმირობისა, ხელი წააშველოს მათ, რომ ისინიც ღირსეულნი გახდნენ. დღეს რომ შეაქებს კაიყმა ხვალ მათ უკეთესის გაკეთების სურვილი აღეძრათ. და ამით არის ის მზე ხევს სურეთისა, უფალს კეთილად განაწყობს, ანუ უხვად ჩამოლალავს შუკს თავისი სამშობლოსათვის, რადგან ესეც კარგად მოგეხსენებათ, რომ როგორიცაა ხალხი, სწორედ ისე ექცევა უფალი ამა თუ იმ ქვეყანას და ჩვენ ვისწავლით აუცილებლად ჰაგიოგრაფიაში, რომ ერთი კაციც კი არის უდიდესი მნიშვნელობისა. მოცა ერთი ღირსეული კაცი მაინც ყავს ქვეყანას, ის ქვეყანა ფეხზე დგას. აი ამიტომაც მზე ახევს სურეთისა კაიყმა და უფალი ნამდვილად კეთილად არის განწყობილი ამ ადამიანის ხათრით ყველა მისი თანატომელისა და მისი თანამებრძოლისა თუ თანამშრომელისათვის. აი ამიტომაც არის, რომ კაიყმა სიკვდილშიც მაგალითია. იგი მხოლოდ სახელს დატოვებს ამ ქვეყნად, არავითარ შემთხვევაში არ იღვაწებს. იგი ტანსაცმლის, სახლკარის თუ სხვა ასეთისთვის და უზნეოს არაფერს ჩაიდენს ამგვარი მიწიერი ფუფუნების მოპოვების მიზნით. მას ალალად ადღეგრძელებენ, მკვდარსაც ალალად მოიხსენიებენ, შესანდობარი მისთვის არ დაენანებათ. და როცა მოკვდება კაიყმა, აი აქ რასაც მოითხოვს ვაჟა, ეს არის მაგალითი ზნეობრივი გმირობისა. როცა მას მკვდარს უნდა ეგონოს, რომ კი არ დასტირიან, არამედ ეს სიცილხარხარი ისმის მის ეზო გარემოში. როცა მის სამარეს ამოავსებენ ქვებითა და ქვიშით, მას უნდა ეგონოს, რომ სეტყვა მოვიდა და იგი სეტყვაში მოყვა. ანუ მკვდარიც კი იგი არ უნდა იტყობდეს სახეზე რაიმეს მსგავს შიშისა და უნდა ეგონოს მას, რომ საკაცით კი არ მიასვენებენ თქვათ, არამედ თავის ლურჯაზე ზის და ომს აგრძელებს. აი ასეთი რამ ვაჟასაგან, ასეთი მოთხოვნა მის მიერ კაიყმისათვის, რასაკვირველია, ხვდებით, რომ იყო ზეადამიანური მოთხოვნები და კაიყმა მართლაც არ იყო რიგითი ჩვეულებრივი ერთი ადამიანი. ის მართლაც იყო ზეკაცი და მართლაც იყო საოცარი ფასის არსება. ყველაზე ძნელი იმაში, რომ კაიყმა შემდგარიყო, გახდათ ის, რომ კაიყმა სულეთში უნდა შესულიყო ხმლიანი. ანუ არც ერთ კერძო ბრძოლაში იგი არ უნდა დამარცხებულიყო, რადგან ასეთ შემთხვევაში მას მარჯვენას მოკვეთდნენ და ამიტომ ხელში ხმალს ვეღარ დაიჭერდა. ან იგი უნდა გარდაცვლილიყო ომში სხვა ადამიანებთან ერთად, სხვა თანამებრძოლების გვერდით. მაგრამ თუ ეს მოხდებოდა და თუ კაიყმა შედგებოდა, ანუ მოხდებოდა ის, რომ კაიყმა შევიდოდა სასუფეველში, აი ის ზეიმი, რომელსაც გადაიხდიდა მაშინ ყველა დიდი და პატარა უფალი თუ ანგელოზი, ვაჟასთვის არის სურათი საოცარი ბედნიერებისა, საოცარი აღტაცებისა და აღმაფრენისა, რომ აი ასეთი კაიყმა გვეღირსა. სულეთ შევიდეს ხმლიანი ლაღი ლაღისა ცხენითა, წინ მიუძღოდეს არწივი ხმით მოყაშყაშე ფრენითა, ქებაუყივლონ გმირებმა გარდასულებმა ჩვენითა,
ერეკლემ ხელი მახვიოს, დაისვას თავით გვერდითა, გამაეგებოს თამარი მცინარი თავის ფეხითა, გახარებული უფალი კარკმას ჯვარს წერდეს ზენითა, ანგელოზები ხარობდნენ, ალქაჯნი იყვნენ წყენითა. ნახეთ, როგორი სურათია სიხარულის, როგორ ხარობს მთელი ზეციური საქართველო და როგორ წყინთ ეს ამბავი ალქაჯებს, როცა კაიყმა სასუფეველში შედის. რა თქმა უნდა, ვაჟა შეეძლო აქ დაემთავრებინა ლექსი და ჩვენ გვექნებოდა იდეალური სახე კაიყმისა, მაგრამ ვაჟამ უფრო მეტი რამ დაავალა აი ამ ლექსს და უფრო დიდი მიზანი დაისახა ლექსით. მან გადაწყვიტა, რომ ძველი ნამდვილი კაიყმა შეედარებინა მისი თანამედროვე კაიყმებისთვის, უკვე სამწუხაროდ კაიყმებისთვის ბრჭყალებში, რომელთაც კაიყმობა ნამდვილად აღარ ეგონათ ომი, სამშობლო სიყვარული, ხალხის სიყვარული, არამედ რომელთაც კაიყმობა ჭამასმა, მოლხენა და დროსტარება ეგონათ, რომლებიც ფიქრობდნენ, რომ ერთხელ მოდიხარ ამ წუთი სოფელში და ბარემ ყველაფერი უნდა შეირგო, და რომელთაც არც კი ახსოვდათ, რომ ზესთა სოფელი არსებობს და რომ ადამიანი ოდესმე მაინც როცა იქნება, უნდა წარდგეს უფლის წინაშე და გარკვეული პასუხი უნდა აგოს. აი ამ შედარებით და იმის ჩვენებით, თუ როგორი განსხვავება იყო მე-19 საუკუნის ქართველსა და ძველ დიდ ქართველს შორის, ვაჟამ კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგა იმისკენ, რომ ვისაც ყურნი ჰქონდა სმენად მოესმინა, ვისაც თვალნი ხედვად დაენახა და მიმხვდარიყო, რომ ამგვარი ცხოვრება არ შეიძლებოდა და იქნებ ერთი კაიყმა მაინც, ჭეშმარიტი კაიყმა ოღონდ მე-19 საუკუნის საქართველოშიც გაჩენილიყო. ამიტომ დაამთავრა მან ლექსი ასე. ბოლო სტროფი ასეთია: აი, ვინაა კაიყმა მოსაგონარი ქებითა, არა თქვენ სადიაცენო, რო ძროხებივით ძღებითა, ღამე მაძღრები დასწვებით დილით მშივრების დგებითა, თავის ჯამს ჩასცქერთ, საქვეყნოდ არც როს არ გამასდგებითა, თავისად ცოცხლობთ, მცონარებთ, ლეში ალაღოთ, ჰკვებდითა, გაიგებთ კარგის გარჯასა, წყინთ და შურითა ხდებითა, უქმად ჩამაჰლევთ სიცოცხლეს, უქმად საფლავშის წვებითა, დაჰკარგავთ სააქაოსა, ვერც საიქიოს წუდებითა, არიცით, დასჯდით რისა და ან რისათვისა კუდებითა. აი ასეთი კაიყმების ბრჭყალებში ჩვენებით, ვაჟამ კიდევ ერთხელ გვითხრა, რომ ლუარსაბ თათქარიძეები მომრავდნენ საქართველოში სამწუხაროდ, ილიას თქმისა არ იყოს და ის ხალხი, რომელმაც არ იცოდა რისთვის გაჩდა, რისთვის კვდებოდა, რისთვის მოვიდა, რისთვის წავიდა, რას ნიშნავდა ქართველობა, რა ევალებოდა მას, რას ნიშნავდა სამშობლოს სამსახური და მთელი ცხოვრება მხოლოდ საკუთარი ჯამის ცქერა და ჭამასმა ეგონა, სააქაოსაც კარგავდა და საიქიოსაც ვერ წვდებოდა, აი ასეთი ქართველების ხელში იყო დაჩიავებული ქვეყანა და ასეთი ქართველები უნდა გამოსწორებულიყვნენ. ამიტომ ვაჟამ სცადა, გაეღვიძებინა ქართველ ხალხში თავმოყარეობა, შეეხარბებინა, რომ ერთ დროს ასეთი დიდები ვიყავით, ასეთი კაიყმები გყავდა და მოეწოდებინა ყველასთვის, რომ კარკმას მაინც ნუ დაუძახებდნენ იმას, ვინც ამისი ღირსი არ იყო, რომ იქნებ დაფიქრებულიყვნენ და ხვალინდელი დღე ცოტა სხვანაირი ფიქრით გასთენებოდათ. მაშინ ქვეყანასაც ეშველებოდა და ამ კონკრეტულ ადამიანსაც, რადგან იგი საიქიოზე იფიქრებდა და საიქიოსკენ გაიკვლევდა გზას. გმადლობთ ყურადღებისთვის.